გადაწყვეტა და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. Sport.com. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. Ჟურნალისტო მეგობრებო, მარტო არა მარტო გალბურთის ქართული სპორტის ისტორიაში აქ შეიძლება მეტიც ითქვა, საერთოდ ქართულის ჩვენი ქვეყნის ცხოვრების, საზოგადოების უდიდესი წარმატება არნახული, ეს უკვე გადაუჭარბებლად საქართველოს გალბურთელთა ეროვნული ნაკრები ჩვენი დამოუკიდებლობის ხანიდან მოყოლებული, ჯერ მოდი ოფიციალურად ვთქვათ, გახდა მესამე გუნდი მორაგბეთა და წყალბურთელთა კვალ სადამაშო საღებებში, რომელმაც სოფლიო ფორუმზე, უმაღლეს ფორუმზე, მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობის უფლება მოიპოვა. ახლა უშუალოდ თავად ამ მოვლენა ძალიან მოკლე შესავალს გავაკეთებ. ეს ყველაფერი დაიწყო ჯერ კიდევ 6 ათეულ წელზე მეტია გასული. დაიწყო სულკურთხეული უდიდესი პიროვნების სპეციალისტების, თავად მოთამაშეების, აი სულ არ მინდა ხა ვინმე გამორჩეს, მაგრამ მაინც მინდა რამდენიმე ადამიანი გამოყო, რომელიც მსოფლიო კალბურთის, ყოველ შემთხვევაში სუმცირე ევროპული კალბურთის ლეგენდებად იქცნენ. ოთარ ქორქია, ნოდარ ჯორჯიკია, ჩვენი გოგი ავალიშვილი, უდიდესი მასავლებელი ვაჟა გვანჩელაძე, შემდგომ გურამ აბაშიძე მოდიოდა, ის ოქროს გუნდი, ოქროს თაობა, ამას დაუბრუნდები, მიშიგო ქორქია, გელა დარსაძე, დუდუ დადიანი, აი ყველა მათგანის აუხდენელი ოცნება ახდა, უპირატესად აი მაცულებს ვენაცვალე და აქ ოქროს გუნდთან დაკავშირებით მინდა გამოვყო, ხო, თავისი შურიკა ლოვიკათი, თავისი ლარიკათი, თავისი წიცათი, აი წიცა, ხო, ვლადიმერ უგრეხელიძე იყო განუმეორებელი თამა და უაღრესი განათლებული ადამიანი და ნუ სუფრა სადაც ყოველთვის იყო ვლადიმერ უგრეხელიძე და ამბობდა ხშირად ეს გადმოცემით, ვიცი, უბრალოდ ასაკიდე ხა მაშინ იმ ეპოქას ვერ მოვესარი, რომ დადგება დღე, როცა საქართველოს მსოფლიო ჩემპიონატზე ითამაშებსო და სხვადასხვის ბევრი ნუ ღიმილით ხდებოდა თანამეინახეები და ალბათ რაღაც ბახუში უთვლიდნენ. და აი დადგა ეს დღე. ბატონ ნიკაც ქიტიშვილი, ლეგენდარული ქართველი კალბურთელი, საქართველოს კალბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი. უდიდესი მოამაგე ქართული კალბურთის უკვე მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა, 3 ათეულ წელზე მეტია ნაყოფიერად იხცვის, ჯერ როგორც მოთამაშე და ახლა როგორც უშუალოდ სპეციალისტი. და უპირატესად მინდა ნიკა მოგილოცოთ ეს უდიდესი განუმეორებელი წარმატება და მოდი მოგილოცოთ თქვენს. იცოცხლეთ, იმიტომ რომ ჩვენ ამით ხარობთ, ამით სულდგმულობთ. რა მნიშვნელობა აქვს ამ წარმატებას, ხო? აი ამაზე ოდნა მოგვიანებით და რას მოგვიდანს? ბევრი ხა მოგხსენება და არიან სკეპტიკოსები, არიან საქმეში ჩაუხედავი ხალხი. რაღაც ნაწილი ამ ტრადიციული დემაგოგიური ფრაზით, აი ხო, გავედით მერე რა, ხო, იქ რას ვაკეთებთ, ან მერე რა მოხდა? აი მათ გასაგონად ის მოხდა, რომ ქართული კალბურთი გადის ახალ სიმაღლეზე, გადის ახალ დატვირთვაზე. ის რაც თქვენ უკვე როგორც ქართული კალბურთის ერთ-ერთ უშუალო ხელმძღვანელს და თქვენ გუნდს ჭირდება, ის რომ გაიღება უკვე ბევრი დახურული კარი ქართული კალბურთის განვითარების საკითხებზე, ის რომ შეიცვლება დამოკიდებულება უკვე ბევრი ესე ვთქვათ, ნაბიჯ-ნაბიჯ ბევრი კარები გავაკეთ. ეს იყო ყველაზე, ხო, ჯერ ეგ ვთქვათ, რომ ეს იყო ყველაზე დიდი ძერვალი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ის რასიც ძახის კრიტიკოსი უკვე, ეს უკვე შემდეგი თემაა და არა კრიტიკოსი არა, მე აი იმ საზოგადოებების ნაწილზე ვარ, მონიკა ბოდიშვილი, ვინც არ არის გათვლილი. ჩვენი თავი მიზანია რომ ეს შევძელით, მიუხედავად იმისა რომ თამაში წავაგეთ გუშინ, ჩვენთვის ეს უკვე მიღწევა, არა უშავს. ვიცოდით როგორ რთული თამაში გველოდა და აი ესეთი წნეხის ქვეშ ჩვენ ცოტა გვიჭირს ხოლმე თამაში, მithumetes ესეთ სტრაფი გუნდი როცა არის და ტაქტიკურად ძალიან მომზადებული გუნდია რა. ალბათ თამაში ხო ნახე თუ 10-მა ნომერმა ფაქტიურად დაგვეჭა და ყველა გამოგვიღენა, რასაც ქვია. მაგრამ ჩვენ ამისთვის ძალიან დიდი დრო დაგვჭირდა, ძალიან ბევრი შრომა. ეს ყველაფერი არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ შენ ჩამოთვალე ის სახელები. იქიდან იწყება ყველაფერი და იმად გამო არის რომ მე ჩვენ მოვედით, ისინი იყვნენ ჩვენი მაგალითები და ჩვენ ვართ ალბათ მაგალითები დღეს ვინც არიან მოედანზე. და ესე ტრადიციულად, ესე ხავერდოვნად და ესე ეტაპობრივად ლამაზად გადადის ნაბიჯ-ნაბიჯ. ჯერ იყო ევრობასკეტი 2011 წელს, როგორ მოხდით, როგორ გადავაგორეთ ეს ძნელი ქვა და მე რამოდენიმე ევრობასკეტის მერე ზანეთ პირველ გასვლას, ხო, პირველ გასვლას, ყველაზე მძიმე და თუ ყველაზე მძიმე პერიოდი მე თუ მკითხავ, ეს ჩვენ თაობაში ხდა რა. ეს იყო მე, ზაზა, ვიქტორი,
ვატო ნაცლიშვილი, აი ის ბნელი 90-იანები. კი. ადრე 2000-იანი წლები. აი იქიდან ჩაიბარა ეს გადმოყვაც იმის, აი იმის ექო და უხეშად რო თქვა კუდი, მაინც გარგვეულ წილად მოხვდათ. ჩემი პირველი ნაკრებში მოხვდა იყო 98 წელი, მახსოვს მოსეშვილმა ამიყვანა პირველად 16-17 წლის ვიყავი. თუ 16 წლის ვიყავი, აღარ მახსოვს. და ნუ 98-ში კი ხო გახსოვთ ხა რა დრო იყო. მე ზაზაც მოვიდა მე დაგვემატა 2001 იყო თუ არ ვცდები თუ რაღაც. და აი ჩვენი ესე ვთქვათ ოქროს თაობა რო იყვიან მადედან დაიწყო. დაგვჭირდა 11 წელი თო რაღაც დაახლოებით 10 თუ 11 წელი რომ მივსულიყავით ევრობასკეტამდე. კოკოშკოვი მანამდე ძალიან ბევრი მსმელის გამოცვლა დაგვჭირდა. ძალიან ბევრი წინაღობები იყო. არ ქონდა პირობები. ბიუჯეტში მხოლოდ 20000 ლარი იყო. მახსოვს მოგზაურობდით კატერი გვაქნდა მოგზაურები, იმიტომ რომ საშუალება არ იყო რომ წავსულიყავი თვითმფრინავით და ავტობუსით და მახსოვს ლუაზი თქვა კიდე ნამგზავრები 14 კაც ორი ლუაზი, ანუ რამდენი კაცი უნდა ჩატეულიყო ეს ფარგლებს გარეთ ხდება ხო? კი. და ეს ყველაფერი ამდენი წვალების შრომის მერე მივიყვანეთ იქამდე რომ დღეს სოფლიოზე ვართ. და მე მიხარია რომ ამ ბიჭებმა აი ეს ჩვენი გზა კიდე უფრო წარმატებულად და კიდე მაგრად წაიყვანეს რა და რატომაც არა მომავალში ოლიმპიადა თუ სოფლიო შესაძლებელი ყოფილა ხო? რა თქმა უნდა. თუ რა თქმა უნდა, და ამას უკვე თავობა დაჭირდება. ახალი თავობა დაჭირდება ახალი. ამას ძალიან დიდი დრო დაჭირდება, მაგრამ ყველაფერი შესაძლებელია. ყველაფერი შესაძლებელია. თუ რა თქმა უნდა, ამგზით ვილვი და არა ამგზით უცილებლად ვილვით, უბრალოდ თუ იქნება ეხა უკვე სათანადო ხელშეწყობა. ხო? კი. და მნიშვნელობა კიდე რას დამოიცა მე თქვა ყველას მოგიხსენება თუ რამხელა რამხელა რამეს ნიშნავს ეს ჩვენთვის, ზოგადად კალათბურთის განვითარებისთვის, სპორტის განვითარებისთვის, კალათბურთმა კიდე დაამტკიცა, რომ ჩვენ ვართ ძალიან მაგრები ამ სფეროში. ძალიან მაგრები, ეს უკვე ქორქიების დროიდან მოდის ეს და კიდევ ამტკიცებთ, რომ უფრო ადრე, კი ხო, კიდევ ამტკიცებთ, ჩვენ ვართ ევრობასკეტის ოჯახის წევრები, უნდა ვიყოთ აუცილებლად და მსოფლიო რანგის დონეზეც უნდა ვიდგეთ. და ჩვენ ამას ვაკეთებთ და გავაგრძელებთ. და ბავშვებისთვის რამხელა მნიშვნელობა აქვს ახლა ამას ხო იცი. აი როცა მაგალითად მშობელს უნდა ბავშვის შეყვანა კალათბურთზე და ეჯვიეპარება. კალათბურთი თუ მოდი სხვა რამე ვცადო. აქ უკვე ეჯვი აღარ შეეპარება მშობელს, იმიტომ რომ ერთ-ერთი წარმატებული სპორტია უკვე. რა თანმავდა ინტელექტუალური სპორტი. აქ ასე ვთქვა, მე არავარავი შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ხო? ეს უკაცრავად ყველას ბოდიში, ნუ გადაანთი მნიშვნელობით ვამბობ, ეს არასოდეს არ ყოფილა, არც იქნება სტაიშიგების საკრებად. ეს ხო ყოველთვის გამორჩეული ფუნდამენტური დიდი განათლების, ინტელექტის და ტრადიციების კონე ოჯახების თამაში და ყოველთვის ასე და სხვა შორის აუდიტორია სათანადო ყავდა. ეხლაც გამიხარდა, გუშინ ახლაც გამიხარდა, რომ აი მაბატეა და არ მინდა რა ისიც კარგი აგებით ვამბო, აი პირზე დუჟმომდგარ საზოგადოებას ვერ ვხედავდი. იყვნენ გულანთებული ახალგაზრდები და აი ქსიამონებს, ან როგორი მომენტია, ეცი აი იგივე ხმადაღებული ფუტბოლისგან განსხვავებით სხვა საზოგადოება. იგზნობა ინტელექტი, იგზნობა პეცი, ზრდილობა, თავაზიანობა. რა თქმა უნდა, კომაგების აუდიტორიაც განვითარდა. უფრო მეტი იციან კალათბურთის შესახებ, უფრო მეტი ინფორმაცია კალათბურთის შესახებ. დღეს სოციალური ნეტვორკი არსებობს, ინსტაგრამი, ფეისბუქი. ამას ხედავს ყველაფერს, ხო, მაყურებელი. ჩვენთან ერთად გავინთარდნენ და ჩვენთან ერთად იზრდებიან ესენი, იმიტომ რომ ყოველთვის ვიძახი. ჩვენ მეექვსე მოთამაშეს ნიშნავს ჩვენი გულშემატკივარი. მაგად გარეშე ჩვენ არ ვარსებობთ. ყველას ეზიზღება ჩვენთან თამაში სახში. იმიტომ რომ ძალიან დიდი წნეხის ქვეშ არიან რა. ძალიან მაგარი ფანი. თუმცა მხოლოდ ერთ სიტყვით, იცით, აი ხა თქვენი თამადობით, ხო? თქვენ ვოვა ყველა აბსოლუტურად მოუწოდებდით გუშინ თამაშის განმავლობაში პერიოდულად უფრო მეტ აქტიურობას. ცოტა ლოიალურები არიან. ჩემი თაობა სწორად გამიგეთ და წინა კმილებით ვჭამდით რა. ისეთ რა ხდებოდა. ანუ მაყურებელზე. მაყურე, აუ, იქ წეცესკას ჭამდით რა. კი, ეს ახლა ეს ცოტა ისე არა, ნუ რა არისი სპორტის სასახლის, ძველი სპორტის სასახლის მერე ხა ახალ სპორტის სასახლეში რო გადმოვედით. დი აი ზეთყობა ეს შეგუების მომენტია ჯერ კიდე რა. რაღაცა ისეთი ის აღარ იგრძნობა თითქოს ენერგია. ის ხო ის მაინც ტრადიციულია, მაინც ის ასაულია ჩვენთვის, იგავიზარდე იმან ის ლეგენდები გაზარდა, იმ ადგილმა ლეგენდები გაზარდა და
იმას იყვნენ მიჩეული და ხა ცოტა დრო დაგჭირდება რომ ის ენერგია დავიბრუნოთ ისევე რაც ქონდა ადრე. არ შეიძლება ნიგა და ის არ დავძინო და აღნიშნო და ეს მე არ ვამბობ ნიშნის მოგები და არ გადმოცემ ჩემ ასე ვთქვათ სუბიექტურ რას. ყოველთვის ლაპარაკობ ციფრებით, ფაქტებით, რაც ჯიუდია. ქართულ კალბურს ანალოგია არ ყავს, თავად განსაჯეთ. ისტორიაში ყველაზე დიდი წარმატება საუბარია ბუნებრივია ჩვენ ქვეყანაზე. ევროპის ქვეყნების ჩემპიონთა თასი და ფინალში დამარცხებული მადრიდის რეალი. ყოველთვის ტრივიალურ შეკითხვას ვსვავ. ნეტა, მე კი არა, რომელიმე თაობა მოისრო, რომ რეალის დუბლებს მოუგო საკლუბო დონეზე. ამხანაგური საკლუბო დონეზე. ხო, აგერ ერთ ცნობილი ქალბურთელი გვესრება, რომ დარიობს გაცემას. თავი წარმოგდიენია მიმართავ, რომ ეხა რეალის დუბლებს მოუგო თამაში, ა? არა, ხო და აი მადრიდის რეალს, ხო? იმ ჰაიტაუერზე აღარ იყო ლაბარაკი რომელი. ნუ ის მაშინ ნათამაშები გვაქვს იგივე ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალი, თასების თასის ფინალი და იქ რაღაც მოხდა უბრალოდ ის თორე იმ ჩეხებთანაც ის არ იყო წასაგები და ეხა რომელ საპირწონე შეიძლება რაღაც სხვა წარმატებაზე ილაპარაკო ამ ფონზე ევროპის ქვეყნების ჩემპიონთა თასზე გასულ წელს გახდა 60 წელი. ეხა ამასთან დაკავშირებით არ შეიძლება არ გითხოთ ნიკა აი ეხა როგორც უკვე ვიცე-პრეზიდენტს სამწუხაროდ ძალიან მწირი ცოცხალი რესურსი გაგვაჩნია. გულისხმობ უშუალოდ კალათბურთში ჩართულობა. აი მინიმუმ ჩვენ დღეს აი ამ ეტაპზე რა თქმა უნდა რაც მეტი უკეთესი ვიტყვით, მაგრამ ამ ეტაპზე სადამდე უნდა ავიდეთ, მივახციოთ რომ ჩვენ გქონდეს სრულფასოვანი რესურსის მიღება და შერჩევა. აი მინიმუმ ქვეყანაში რამდენი ათასი მოზარდი გვჭირდება, მოზარდი კალათბურთელი. მოდი აი რაოდენობრივად, ნუ ხარისხი ეხა სხვა თემაა კიდე. რა არის იცი და აი აი ნიშნულობას თუ რა ნიშნულობა ქონდა ეხა ამ ევრობასკეტ ჩვენთვის და ამ სოფლიოს იმდენად გაიზარდა ეს რაოდენობა ბავშვების რო დეფიციტი გვაქვს დარბაზების, დარბაზების ფუფუნები არ აქვს. ეს აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და ეს ინფრასტრუქტურა თუ არ განვითარდა და თუ არ შეუქმნით პირობები ბავშვებს. რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობელი ვარ ხელისუფლების, რომ ესეთი სასწაული დარბაზი გვაჩუქეს ფაქტიურად, აგვეხმარნენ და აგვიშენეს. მაგრამ რა არის იცი, არ არის საკმარის, ეს არის ჩვენთვის ნაკრებისთვის არის შექმნილი, მაგრამ ბავშვებს ჭირდება თავისი ესე ვთქვათ დარბაზები, იმიტომ რომ ვეღარ ვიღებთ უკვე. აი მაგალითად დღეს ვაჟაკვარაცხელიასთან ურთიერთობა მაქვს მე კიდე და მივდივარ ვეხმარები ხოლმე და რა ბავშვებს ვავარდიშებ ხოლმე. ინდენი ბავშვი ყავს რომ მოიგო. თქვენ ზიღებთ ხო მონაწილეობა? კი, ყოველ დღე. ესე იგი წარმოიდგენია და აი როგორც რეგიონებში ამ ბავშვებისთვის რამხელა სტემურია რომ NBA-ს ლეგენდა მასტერ კლასის სახით გიტარებს ვარჯიშს. წარმოგიდგენი ეს რა არის? ესე იგი ეს ხო მისთვის დაუვიწყარ ის ხოვრების ბოლომდე გაყვება. ითამაშებს თუ არა კალბურს ეს არ არის გადამწყვეტი. რო არაფერი ხარ ნიკას კიდიშვილი მოვიდა და არა ტოლსორად ვარჯიშს ჩეოლებრივად დაიხარჯა ხო იმიტომ რომ არის კატეგორია ხა ჩვენებზე არ ვამბობ უბრალოდ მოხსენებად გამარჯობა გერა ავტოგრაფს არ იძლევა ხო ხალხი ავტოგრაფს და აი თქვენ ესე იცით ეხა თან მე აი მართა ხო ვამბობდი ხოლმე ესე კლასიკური გაგებით, გასო ეს ბიჭი თქო, ღობე-ღობე, სოფელ-სოფელი, ხო, 4 რეგიონი მოიარეთ უკვე და ამ პროგრამაში ხართ ყველაზე აქტიურად ჩართული, უშუალოდ საუბარია რეგიონებში განვითარების პროგრამა და ეს მინდა აღნიშნო და ამაზე მინდა კითხოთ, რომ იქნა მიღებული ბრწყინვალე გადაწყვეტილება კალბურთის რეგიონებში გატანის. რაც აქამდე რო თუ კი იგივე თბილისი და დაიწყო მცდელობა კერების აღორძინების იქ სადაც სხვადასხვაშორის დიტრაციები არ ქონია ხო? ნუ აი განსაკუთრებით ბოლო ვიზიტი რაჭაში ჯერ იყო 4 თქვენებართვი დაღნიშნავ, ნუ აჭარის ზედაქალაქი და ამაზე სუმცხდებოდა გული რო რატო არ მოდის ბათუმიდან ნიჭიერი თაობა ხო? ბოლოს ფევაძე წამოვიდა ეს აშა ეს ბიჭი ეს არ არის დასაგარგი რატო იგარგება? ეს ვიზახი რომ ძალიან ყველაზე დიდი ნიჭიერება რეგიონებში. ადრე როგორც იყო ან და ქუთაისი ხო სამჭედლო იყო. უმეტესობა კალათბურთელების მოდიოდნენ ქუთაისის სამეგრელო, ხო? და ბოლოს ქუთაისი და ვინ წამოვიდა, ვეღარ გავიხსენოს. ეს ისე ვიქ არის, უბრალოდ ეს ახლა ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ უნდა გავაღვიძოთ ეს ისე, უნდა შევქნათ პირობები. მე დარწმუნებული ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ რაოდენობა გაიზრდება ბავშვების და მით უმეტეს ახლა რასაც ვაკეთებ ჩვენ რეგიონებში დავდივართ ის აუცილებელი ინვენტარები რაც არის დაწყებისთვის ბავშვებისთვის ეს ფარები იქნება ბურთები, ფორმები, თვითონ კალსები, ზომები, თვითონ ზომები, ტაბლო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვმა იგზნოს სულფასოვან პიროვნება თავი და არა უკასრავად იმაში არქაულ ეპოქაში, ხო ეს?
ფიბასთან თანამშრომლობით, ფიბა გვეხმარება. ძალიან მაგარი პროექტია. ახალგაზრდების განვითარების ფონდია და ჩვენ ერთობლივ ვართ ფიბასთან ერთად. Ну рагасанха ჩვენგანაც იხარჯება ორი ორი ერთო რაგასთანხას და ნუ ხდება ეს ყველა რეგიონი უნდა მოიცვას ხო პროგრამა აბსოლუტურად ყველა რეგიონი აბსოლუტურად და სხვათაშორის ძალიან ბევრი დაინტერესება წამოვიდა უკვე სხვადასხვა რეგიონებიდან და უნდათ რომ ა ლიგაში მიიღონ მონაწილეობა გუნდები შექმნან უკვე გორი ა ლიგაში თამაშობს ტრიბული გურჯან სუპერლიგა ყავს უკვე ხაშურ მაგამ როგორც ვიცი დაინტერესებულია გვინდა რომ კასპიც იყოს დაინტერესებული და აი მე ვფიქრობ რომ ის დიდი ის ჩვენი ამოცანა და ის დიდი წარმატება შეიძლება აქ იყოს დამალული და ალბათ დამეთახმებით იცით ეს რაღაც დილემათ იქცა ეს მარტო კალბურს არა სპორტის სვასახეობებს ნიჭით ხო აი მხედველობაში მაგ გონების სიხარტე თვითონ ბიოლოგიურ განვითარებით და ისე და ის სამეგრელოს ფაქტორი არის იმდენად აკრინებული ისეთ აი ინფრასტრუქტურის და იმის ხრივ ამბობ არა და ნიჭი აქვს სასაული ხო ე ბატონო თან თვითონ რეგიონისთვისაც განვითარების ის ხო ძალიან ეგზანეთ ყველაფერს თავი დაანებოდა ძალიან ბევრი გასართობი ახალგაზრდას იქ არ აქვს და ზოგადად აი ამ დროს ცდება ახალგაზრდა გზას გვინდა რომ სპორტი იყოს განვითარებული, რომ ბავშვი იყოს დაკავებული, იყოს დაინტერესებული და ჩვენთვისაც რა თქმა უნდა რომ ის ნიჭიერება აღმოვაჩინოთ, რომ რატომაც არა ნაკრებში, რატომაც არა სუპერლიგაში რომ დაგვეხმაროს ეს ახალი თაობა ჩვენს, როგორც ჩვენ ვეხმარები, გვინდა დავეხმაროთ მათ. აი სვენელი საყურადღებოდ რო ვთქვა, რეგიონებში უმეტესწილად ან უფასოა რიგ რეგიონებში მოზარდებთან მუშაობის პროცესი ან რაღაც მინიმალური თანხაზია, ხო, მიზერული თანხაზია. ეს არის ჩვენი ესე ვთქვათ მიზანი. გვინდა რომ ყავდეს ა ლიგის გუნდები ან სუპერლიგის გუნდები და ეს გუნდები იყოს ვალდებული, რომ მიმბული იყოს ეს ასაკობრივები და ის მწვრთნელები, რომლებიც იქნებიან აქედან გაშვებული, ვალდებულებაში ექნებათ, რომ ასევე აღზარდონ ახალგაზრდა მოთამაშეები. მესმის რომ დიდი ფუფუნება ნიკოლოს, მაგრამ ფიქრობთ რომ გვაქვს იმის პერსპექტივა, შეგვიძლია მივახციოთ იმას, რომ ეხა კერძო სკოლები რა თქმა უნდა დარჩება და იმას თავისი ნიხრი და ის ექნება, მაგრამ მასიურად გავხადოთ უფასო მოზარდთა გალაგრული. თუ აი ეს ძალიან ძნელი იქნება ეს, მაგრამ კერძო სკოლები ეს მე ვფიქრობ, რომ სკოლის დონეზე უნდა მივიყვანოთ უკვე. ბევრი სკოლა უნდა იყოს ამით დაინტერესებული. საჯარო სკოლები. საჯარო სკოლების, რა თქმა უნდა. და ნუ ჩვენ როგორც ფედერაცია მაქსიმალურად უნდა შეუმსუბუქოთ იმ ადამიანს, იმ ბავშვებს, რომელსაც დაუშვათ საშუალება არა აქ იმის, რომ 100, 150 ლარი გადაიხადოს და იაროს რაღაც კერძო აკადემიაში. აი ეს მინდა და ზუსტად მაღაზე მიდის ლაპარაკი და ალბათ ხელმძღვანელობა თვითონ ფედერაციის დავჯდებით და გავივლით თუ როგორ შეიძლება გადაწყდეს ეს პრობლემა. და ეს ყველაფერი უკვე უმოკლეს პერიოდში უნდა დაიწყოს, რომელიც რეალურია და ალბათ შეუძლებთ ამას. შემოგევლოთ. აი, არა, კიდე ერთხელ ვამბობ რა, აი მართლაც რა თანამედროვე ხედვა და სხვა სული შტაბერეთ რა, გადაუჭარბებლად ვამბობ რა. ეს არის რა, ეს არის უკვე ენერგია, ასაკი, პროფესიონალიზმი, გამოცდილება და რაც თავარია, აი რაც ყველაზე მეტად ხიბლავს აი ამ თვისებებთან ერთად, საკუთარი საგმის ფანატიკური სიყვარული. უნდა გიყვარდეს რასაც აკეთებ. არა იმიტომ რომ ის უნდა გააკეთო, აი იმით უნდა ცხოვრობდე რა. აი როგორც თითოეული თქვენთანგანი ცხოვრობს, აი გაი თქვენთვის ხო ეს არაფრის, აი ხა წარმოიდგინეთ რა, აი ხა რამდენი MBA-ს ვარშავში გეგულებათ ისეთი, აი ევროპის, თუნდაც ევროპაში ავიღოთ, შევეშოთ შტატებს, არ გნუ ევროპაში ავიღოთ, ეხლა რასაც აი ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი ბატონ ნიკოლოზი, ხო აი ესე არტოვებს, ხო ეხლა ბოლოში, ხო ბოლოში რაჭაში, ხო თქვენი ვიზიტი საოცრებო, ბავშვები პირდაღებული, თვალებს არ უჯერები, რო კიმა, ისეთი გაგვირებული, ისეთი გახარებულები და გაგვირებულები იყვნენ ბავშვები, რომ იმდენად მესია უნდა ამის დანახო, რომ მათ შევპირდი რომ მეთქი საფხულობით ჩამოვალ და რაღაც სხვა ამან ოთხიან რაღაც კემს გაგიტარებთ მეთქი და მოკლედ ველოდებიან. და ასე იქნება ყველა რეგიონში. დედაქალაქს დაუბრუნდეთ თუ გვაქვს ახლო პერსპექტივაში ახალ სასახლებთან, იმიტომ რომ სხვა შორის ვიქტორი ხშირად აჟღერებს ხოლმე რომ არ გვინდა ეხა გასაგები ეხა ტოპ სასახლე და ვთქვათ ამ ხელატევადობის. აი ეს თუნდაც აი ეხა ისლანდიელების მაგალითზე აი ესეთი პატარა მომცრო ისლანდიაში რო ვიყავი ჩასული იმდენად გამიკვირდა ისეთ დარბაზი დაგვახვედრეს და ისეთი ინვენტარები და ისეთი მოწყობა კი რომ უბრალოდ მაინტერესებს მეთქი თქვენთან ქვეყანაში რამდენი დარბაზი გაქვთ მეთქი ესეთი სადაც თამაშობთ
60 დარბაზია ისლანდიაში, სადაც არის 375000 მოსახლე. 70 დარბაზია. Ჩვენ რო 70 გონდეს ნიკოლოზ და მე დახმედე, ეხა შეიძლება საპრიზოსთვის გვეწოლა. ხო და და მიკვირდი, მე მიკვირს მეთქი რომ თქვენ თუ შეგიძლიათ რომ აი უმასპინძლოთ დაუშვათ მსოფლიო თასს ან ევრობასკეტს და ჩვენ ჩვენ მარხელა ფუფუნება არა გვაქვს. როგორ არა გაქვს მეთქი ფუფუნება 70 დარბაზის აშენება არ გინდა? Nu, ce îmi gulcevnia, e sa asia s-a urmuz dat milioni, ce-au dat urmuz dat dar bași, vidre erci, ora, a este tip asta, tu ești dama picra, man, dama picra, ce tu ești auzile beli, o ești imitor, mas minzeli, ca uite, ești uzbat un amo gestro, magram, am hela ragața, gamuicu, ja, ehla, am eurobasket, ma da, am darbaz, ma da, am soplium, roaman muizi, da, salian, ehla, am bașep sunt adgili, sadat gamuitar de bia, ne seri darbazi. Darbazები გჭირდება, ინფრასტრუქტურა გჭირდება და არა მარტო ერთი. Არ არის აუცილებელი იყოს დიდი, სხვათაშორის ძალიან ძვირიც აშდება ეს ეს თურქული კონსტრუქცია თუ რაც არის ეს სენდვიჩ პანელი. კი. Და თითქმის მთელი ევროპა ამით აშენებს დარბაზებს. Ანუ ასე ვთქვათ, უხეშად მარტივი ტიპის, თანამედროვე მარტივი ტიპის დარბაზი, ოღონდ სრული ინფრასტრუქტურით, თანამედროვე ყვა და გოლიდან დაწყებული, დამთავრებული ფარი. Სულაც არ არის ბეტონი. ზომით ელექტრომოწყობილობით თავისი არმატურა და ბეტონი სულაც არ არის საჭირო, ისეთი კონსტრუქცია უკვე შეგიძლია დაშალო და წაიღო სხვა ადგილას თუ არ მოგეზონა ეს ტერიტორია. მთელი ევროპა ამაზეა გადასული უკვე და არის ძალიან ადვილი. Da, უფრო სწრაფი მეთოდია, იმიტომ რომ იმდენად გაზრდილია ბავშვების რაოდენობა, რომ ჩვენ მალე ჩვენ ვეღარავთ ბავშვების მიღებას და ჩვენ მალე დაგვჭირდება ამის გაზრდილება. Ერთ ფაგის მინუტ ნედამს რა, იმიტომ ძალიან პოპულარული გახდა კალათბურთი ძალიან, იმიტომ რომ უბრალოდ ბრუნდება ის რაც იყო. რაც იყო, კი ბატონო, იყო მსოფლიო არაზუსტ არ ყოფილა, მაგრამ არა, არა, მაგრამ ეს არის რაღაც ასწავლა. არა, მაგრამ თუნდაც ის ფაქტი გავიხსენებ, ეხა თქვენ საკმაოდ ისეთი აი სიყრმის ასაკის პერიოდია, მაგრამ მაშინ უკვე ესრებოდი თამაშებს, გახსოვთ რომ აი გარეთ რომ მართლა ქვემეხები და ავტომატების ჯერი გადიოდა ჩვენთან უკვე ნახევარ ფინალებზე ვამბობ, ფინალზე აღარ არის საუბარი, უკვე აშლანგით მიდიოდა საქართველოს ჩემპიონატის თამაშები და მაინც ივსებოდა დარბაზები თუ გახსოვს. ამის ხმა მინდა აშლანგით, ანუ მიდიოდა სავსე და ფინალზე ლაპარაკი, ნახევარი საათი ადრე თუ არ მიხვიდოდი ფინალზე ადგილს, დასაჯდომ ადგილს უკვე ვერ ნახავდი, რომ გარეთ ავტომატები ჯერი იყო გაუჩერებელი. აი ესე ეს თუ არა სიყვარული, რა მიგიყვანს ხო და რა? Ე ბატონო, ნიკოლოზ, ეხა ერთი მნიშვნელოვანი კითხვა. არა, ვიცი ეს საზოგადოებას აწუხებს, აი ვცდილობ რომ საერთოდ ამ თემას ავარიდ ყოველ შემთხვევაში სანამ სოფლიოში. საბოლოოდ გადაწყდა თუ ჯერ ის არის, ეხა რა ხდება? ჩვენ წავალთ ნაკრების ამ ხელმძღვანელობით სოფლიოზე თუ უშუალოდ ფედერაციის თავკაცობა და გამგეობა ამაზე ცალკე იმშელებს კიდე? თუ უკვე გადაწყვეტილია მაგაზე რაღაცა ფიქრის დონეზე არის, ფიქრის მე ფიქრი ძალიან ძნელია მიიღო. ისე ამასთან დაკავშირებით მინდა კითხო, აი რაც ეხა თქვენ იგივე აი ამ ბავშვებთან მიმართებაში გამოიჩინეთ, არასოდეს არ ქონიათ მსვლელობის სურვილი? ქონდა რამოდენიმეჯერ, ქონდა რამოდენიმეჯერ, მინდა გითხრათ, აღიარო რომ ადვილი არ არის ეს ყველაფერი. არა, რას ადვილი კი არა, ამისთვის ემოციურად არა, ეს სოციალური ჯოჯოხეთი, ამაზე ფსიქოლოგიურად მზად უნდა იყო, იმიტომ რომ ყველა ჩემი მეგობარი ვინც მსვლელობა დაიწყო თუნდაც აქ თუნდაც ევროპაში ნახევარ წელიწადში გათეთრდნენ. ხო და აი მე მომიწია ვაჟა კვარაცხელიის გუნდის მწვრთნელობას 2019 კოვიდამდე. კი. და ნახევარი წელი უტრენერე გუნდს. დი. ფაქტიურად ლაპარაკი აღარ მიწევდა, სულ ჯაჯღანებდი და სულ ყვიროდი. მე სულ მიგვიდა ხოლმე, ეს მე არა ვარ. ეს არ არის ჩემი ცნობები და აი იმდენად გაწონასწორებული ინტელიგენტი ვიჩი და თვითონ და ამ დროს უკვე გეხარ კიდესთან და უკვე აი ხა გუშინ ზუროსის პოზიციაზე ნაღდათ არ ნამდვილად არ მინდოდა ყოფილიყავ, იმიტომ რომ წარმომიდგენია მაგ დროს მწვრთნელი რას განიცდის და რას გადის. ცეცხლზე გადის თითქმის იმაზე რა ქვია ბეწვის ხიძზე, ასე რომ ძალიან ძნელია, ძალიან ძნელი. მომავალში არ ვიცი, ჯერჯერობით იმას რასაც ვაკეთებ დღეს მაყოფილი ვარ. რატომ გითხეთ, იცით, აქ თქვენ დიდარ გამოცდილებასთან და კვალიფიკაციის გარდა თავარი დღეს ყველაზე მეტად ეს მიხარია, რომ სპორტის თითქმის ყველა სახეობაში ეს ამოვიდა წინა პლანზე. რა ჩვენ ბავშვობაში მაგალითად შედარებით ნაკლები იყო. სნელი უნდა იყოს პიროვნება.
unde e mosketul șobeli adamir. Stralizia unde modio de sitbo. Tu ez araga, ხო, ეგრეც ოდებული, აი მოურინიოს ტიპაჟები კი არის, მსვლელები რომელიც კონკრეტულ რაღაც მონაკვეთში უდიდეს არმატებას აღწევენ, მაგრამ ისინი არჩებიან. ესე ვიყავი ჩვენც, სხვა ჩორი. და იმიტომა ყველაზე დიდი რაც შეიძლება მსვლელის მიღწევა ჩაიდვალო ჩიგნით ვამბო. როცა მოთამაშე მადლიერებით იხსენებს თავის დამრიგებელს, სადაც არ უნდა წავიდეს. იცი რა მსვლელი მყავდა, იცი რა პიროვნებაა. შევეშვა სპორტულ მხარეს. თავი, იმიტომ რომ პიროვნებებია, წავიდა ის ბოდიში. კალბურში არ იყო საბედნიერო და ამდენი ბილ სიტყვაობა და ამდენი საბედნიერო და ეს უფრო სხვა სახეობში იყო, მაგრამ რას ქვია პიროვნება, რას ქვია შეურაცხყო. თუ არ მოგწონს გაუში, ბოლო-ბოლო ან დასვის. როგორ შეიძლება პიროვნებას შეურაცხყო მიაღწიოს? კი არა, მე ვიცი მსვლელები, რომელიც თქვენობით მიმართავდნენ. წარმოგიდგენია და აღმატებული ხარის. ესეც იყო ადრე. და თქვენობით პიროვნებასთან გაქვს საქმე და არა ვინც არ უნდა იყოს რამნიშვნელობა. ნიკოლოზ, ამასთან დაკავშირებით მსვლელობის საკითხის მსვლელებზე მინდა კითხოთ, მანამდე ცოტა ბოდიშს მოხდით ისეთ კინეული თემა. ვიცი რომ აი თქვენი ისეთი მიზანის და ოცნებაც იყო საკუთარი საგალბურთო სკოლის შექმნა და თუ გვაქვს რაიმე სიახლე? რამოდენიმე ცდილობა ქონდა, მაგრამ არ მოხერხდა ამის გაკეთება. მომიწია ამერიკაში. ეს მაგდე სუ მასალის მხარეზე ალბათ. აა რა არის, ბოლოს იქამდე მივედი რომ ისევე ისევ ჯობია რომ ალბათ ჩემი მხრიდან ფინანსურად ჩემი მხრიდან გავაკეთო ეს ყველაფერი. მინდოდა რომ აღარ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი. კი, არა, დეტალებს არ გეკითხები. არა, იმიტომ მიხარდა გადავწყვიტეთ ისე რომ მე და ჩემმა ძმამ ისე თქვა ჩვენი სახსრებით შექმნათ კალაბურის აკადემია. მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს ეს ქალაქარეთ. ქალაქში ისედაც საკმარისი ამდენი ბეტონი და ამდენი შენობები და გვინდა რომ როგორც ყველა ევროპულ ქვეყანაში და ამერიკის ყველა შტატში ყველა ცდილობს რომ ქალაქიდან გაიყვანონ ბავშვები. იმიტომ რომ ძალიან ის არის ცუდი ჰაერი ასე. არა, გადატვირთული ჰაერი კი არა, გაბიზა. როგორ არის პოლუშენი, როგორ არის? ჩაბეტონებულია ყველაფერი რა, ნუ. ხო და ანუ დაბინძურება, ჰაერის დაბინძურება და აქ არ შეიძლება ბავშვის აღზრდა. მით უმეტეს როცა სპორტთან არის დაკავშირებული, ბავშვი ორმაგად იწოს ამ ყველაფერს და ამ პროპკებს ავარიდოთ არჯობია. ამ ვატოს ხო არ აპირებს ჩართვას? ვატო რატომაც არა, ვატოს იქნება ჩართული და ჩვენი გუგას იქნება ჩართული. გუგას. ნახოთ, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. წავკისში გადავწყვიტეთ ბოლოს, სადაც მე ვცხოვრობ, აი იქ წავკისის უელში მინდა გაკეთება რაღაც კარგი აკადემიის და მე ვფიქრობ, რომ ყველასთვის მოსახერხებელი. აი თქვენ ამბზანეთ ისეთი ტიპაჟის, ხო, დაახლოებით სადაც იქნება ყველა აი ეს ინფრასტრუქტურული ხერი უზრუნველყოფილი ის და იქნება თან ტრანსპორტირებაც ბუნებრივია, ეხა ესე არ მოუწევთ. და იმაზეც არის ლაპარაკი, ნუ ჩემთან ერთად ეს მეგობრული ურთიერთობები ზოგს ბასეინის ინტერესი გამოთქვა, ზოგმა გამოთქვა ფიტნესის ინტერესი. ან კომპლექსური და შეიძლება ეს ყველაფერი ეს 3-4 კაცი შევიკრიბებით ერთმანეთს გავარი გავერთიანებთ ამ ყველაფერს და სერიოზული კომპლექსი შეიძლება. ხოლოდ იმედი არ შეეს რომ იქნება ხელმისაწვდომი, ხო არ იქნება რა სასტრო. ხო არა, ეს თუ ფუფუნება გაქცი, იმიტომ რომ ხომ მეთახმებით ეს დაუწელი სპორტი როგორც კი ფუფუნება ხდება, იქ უკვე ჩათვალეთ რომ იწება სერიოზული რეგრესი. და უნდა იყოს აუცილებლად ხარისხზე მუშაობა და არ უნდა იყოს რაოდენობაზე. აი ხარისა და კაცი და 2000 ბავშვი მე არ მჯერა რომ ერთმა აკადემიამ დაიტოს, მე ვფიქრობ ეს არის უკვე ძალიან ძნელია რომ ესე ადამიანი აღმოაჩინო 2000 ბავში. ჩემი მიზანი, ჩემი ინტერესია რომ დაუშვოთ იყოს 100, 150, 200 ბავში და ვიმუშაოთ ხარისხზე. ამასთან დაკავშირებით, აი ზოგადად რო ვთქვა, ხო, ყველაფერი ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა და ყოფილა შემთხვევები რომ 20 წლის ასაკში გახსნილა, მაგრამ რო შევეშვა ერთეულებს. აი რა ასაკიდან შეიძლება უკვე რო ასე ვთქვათ კოჭებში შევაყოთ. ეს შემთხვევები ყოფილა რომ 28 წლის მოთამაშეც გახსნილა. მაგრამ აი მასა მაინც არ დაგავიწყეს 28 წლის იყო თამაში რო დაიწყო. მაგრამ ბავშვის ჩამოყალიბება, ბავშვის განვითარება 15-დან 18 წლამდე აი ეს კრიტიკული მომენტია, როდესაც ბავშვი აი ბუბკას ავითიწობს ყველა ინფორმაციას. ну мере უკვე 20 წლის მერე უკვე ჩამოყალიბებული მოთამაშე. ანუ სუმცირე მაბადე 18-ამდე უნდა ვაცადოთ, ხო? არ უნდა უთხრათ რომ შენგან არაფერი გამოვა, შენ აი ეს უხეშად ვამბო, მაგრამ პირდაპირ შენგან არაფერი გამოვა, თუ მაშინ თუ ბავშვი ფუნდამენტი არ აქვს საერთოდ გავლილი. მესმის. ეს არის ის ასაკი, სადაც ის ფუნდამენტი უნდა ჩაუყარო, რაც აუცილებელია კალათბურთისთვის. ეს აი ეს ანბანდი, რასაც ქვია კალათბურთის. აი ეს წლები თუ გაუშვა, თუ გაექცა ბავშვი, მე ძალიან ძნელია სწავლა განვითარება 20 წლიდან.
20 წლამდე უნდა იყოს ბავში ჩამოყალიბებული და თვითონ განვითარება თამაშის, ნუ რა თქმა უნდა 20-დან 30 წლის მოთამაშეებიც მინახია, რომ მოუმატიათ თამაში ბოლო კარიერის ბოლო წლებში. ასე რომ დანიელი მნიშვნელობა აქვს აი ამ ასაკს რა. 14-დან 17-18. ესე იგი თუ ხედავთ რომ ბავში გულანთებულია და უდებს გულს, უნდა ისე არ უნდა გავდებნოთ, ხომ? არც შობელმაც არ უნდა ზემოქმედებ ხოჩი როგორ ხდება. მიუხედავად იმისა რომ არ გამოდის, ყავს ჩვენ გუნჩი რამოდენიმე ბავში. ძალიან უცბად განვითარდნენ რა პირველი ორი წელი რომ მოიყვანეს, მე თვითონ გამიკვირდა და დაპაუზდნენ. ზო გაყინვა ქვია ამას. ვეღარ მიდიან წინ. ეს არის გარდატეხის მომენტი, გარდატეხის პერიოდი. სწავლის პერიოდი, თვითონ მენტალიტეტის ბავშვის ფსიქოლოგია, ეს არის გადა აი ამ პერიოდში ბავშვი ანებებს კალათბურთს. იმიტომ რომ ფსიქოლოგიური წნეხი აქვს. თვითონ არის ის რა უნდა, ფიზიკურად სუსტია. და აი ამ პერიოდს თუ გადალახავ, ეს 14, 15, 16, 17 წელი, აი ეს არის გადასალახი და მე უკვე ყველაფერი შესაძლებელია. არ შეიძლება არ კითხოთ, ეხა აი წეღან რამდენჯერმე ბატონი ვაჟა ახსენეთ, ამაგდარი და ძალიან ისეთი გამოჩენილი ადამიანი ბატონი ვაჟა ვარასხელია. ეს არის ვაჟა დღეს არის ქართულ კალათბურთში მოქმედ მსმენელთაგან უხუცესი. მე მოდი შენი კოლა ვენაცოლის ასხალში იმ პარტი ყველაფერი ჩერგეზიშვილი, ნიკო. კოლა ხო და ნუ მე მოდის უკვე ეთავოვით უკვე მე მოდის უკვე ხოშთარა, ხო? და ეხა წამოვიდა რა და არ გამოგჩის. ბატონო ზურა სამხარაძე არის. ხო, ზურა, ხო, ზურა, ზურა, ხო, ზურა, ბოდიშ, ზურა ამინდა. მარკოეშვილის, ვიქტორ სანიკიძის, ზაზაფაჩულის. უიმე, ზურა ხო მუშაობს კიდე, ბოდიშ. ზურა აგრძელებს მოღვაწეობას. და ეხა რატო? და წამოვიდა ეხა ახალგაზრდა თავი, აი ერთ-ერთი მათგანი ეხა თქვენ დააწინაურეთ, ირაკლი ძეძიგური და უკვე ჭაბუკთა 18 წლამდელთან აგრების თავოსნელა და დანიშნა. ამასთან დაკავშირებით. აი საქართველოში მიღებული ეს სხვა შორის ეს კითხვა ყველა სახეობაზე ვრცელდება და ჩვენთან მიღებული განათლება და აი ეს კვალიფიკაცია აი რა დონემდე შეიძლება მივიყვანოთ მსვლელი? ანუ ევროპული განათლების გარეშე ჩვენ შეგვიძლია ყავდეს ტოპ კლასის მსვლელები? აი თუნდაც აი პირდაპირ გითხავთ, რაც თქვენ ბევრჯერ გსმენიათ, რომ თქვა თუნდაც ეროვნულ ნაკრებს შეუდგეს სათავეში. ჩვენ რამოდენიმე მსვლელი ყავს უკვე, ვინც შეგვილია ჩავთავოთ რომ მზად არიან ამისთვის. მე ვაღიარებ ხოშტარი არის ძალიან ძლიერი მსვლელი. ხოშტარა ძაო, კი ბატონო, რამოდენიმე არის და იმ თვისებებით რა, ხოშტარ ფანია რომ ისეთი სასაული კაცი ერეგლე ვენაცვლი. ბუბაბერიშვილი საკმაოდ ეხა ბათუმის მსვლელია, საკმაოდ კარგ მსვლელად ჩამოყალიბდა. რა თქმა უნდა იმ ეტაპზე, აი იმ დონეზე ჯერ ვერა ვართ როგორიც არის ეს ევროპული კლასი, მაგრამ ამასაც ალბათ დრო ჭირდება, როგორც დრო დაჭირდა ჩვენ განვითარებასაც საქართველოს, მაგრამ ჩვენი განვითარება მარტო არ უნდა იყოს საქართველოს ნაკრები და ეროვნული ნაკრები. ჩვენი განვითარება უნდა იყოს მწვრთნელებით და ჩვენი განვითარება უნდა იყოს სუპერლიგა ადგილობრივი მოთამაშეების. რა თქმა უნდა და მე ვფიქრობ ამის პოტენციალი არის, ამის ინფორმაცია უკვე არის. ჩვენ ყავდა ჩამოყვანილი რამოდენიმე მწვრთნელები სერბეთიდან და ვაპირებთ კიდე მათ კონტრაქტი დაუმთავრდა და შესაბამისად უკვე ჩვენი ურთიერთობები აღარ არის. უკვე ახალი ხო? აი იგივე ბადანოვი გლიგოლევიჩის შემცვლელი ხო? კი, ჩვენ ვართ ახლა ძიებაში ახლის და რაც დაგვეხმარება იმაში, რომ ალბათ მწვრთნელებით ჩავრიოთ და ჩავატაროთ რაც შეიძლება მეტი სემინარი მწვრთნელებისთვის და მივაღებინოთ მონაწილეობა აი პროექტებში, სადაც შეგვიძლია გავუშვათ და დავასწროთ სხვადასხვა ესე პოპულარული მწვრთნელების იმაზე ლექციებზე. თქვენი და ვიქტორის საოცნობი უკვე მოხდა, რომ თუ მეხსიერება არ მალავდოს, რომ უკვე მიმდინარე ჩემპიონატში ლეგიონერთა ოდენობა 3-მდე შეიზღუდა ფიზარნაკზე მოედანზე, ხო, თამაშის მსვლელობისა 3-მდე. თქვენ ყოველთვის ამბობდით, რომ მინდა რომ მოკლეს პერიოდში, მინდა კი არა სასურველია და ეს ქართული კალათბურთის განვითარებისთვის, რომ მათი რაოდენობა იქნას 2-მდე დაყვანილი. აი როგორ ფიქრობთ, სადაც მე მითამაშე ყოველთვის ესე იყო. რამდენი წელი დაჭირდება ნიკოლოს, აი როგორ ფიქრობთ, რომ ჩვენ ამას მივახციოთ? რომ დავიყვანოთ ეს ყოველთვის? ამისთვის რაოდენობრივად საკმარისი მოთამაშეებია საჭირო, რომელიც ჯერ არ არის. და იმიტომ გვიწევს 3 და 4 ლეგიონერის თამაში მოედანზე. ალბათ ამ ეს ალიგა ძალიან დაგვეხმარება ამაში, რომ
უფრო მოვიძიოთ ახალგაზრდა პერსპექტიული მოთამაშეები სუპერლიგისთვის და აი ამის ხარჯზე მე იმედი მაქვს რომ რაოდენობა შემცირდება, იმიტომ რომ აქ როგორც ჩანს დღესდღეობით უფრო ლეგიონერი ვითარდება ვიდრე ჩვენი ადგილობრივი მოთამაშე. ჯერჯერობით ესე ჩანს, მაგრამ ვფიქრობ რომ ამას დრო დაჭირდება, რა თქმა უნდა, ზუსტად არ ვიცი, ხა შეიძლება 1 2 3 წელი, მაგრამ მომავალში ვხედავ იმას, რომ ერთამდე და ორამდე შეიძლება ჩამოიყვან. ეს ამბავი. აუ, მერტვა გისმინოთ, მაი მაგას მომესარი პირადად, ჩემს სადაც მითამაშია თითქმის მაქსიმუმი იყო ორი მოედანზე ერთის გამზე. ერთის გამზე, ეს არის მაქსიმუმი. კი ბატონო, და ეს იყო ჩინეთი, ეს იყო ლიბანი, ეს იყო ის ქვეყნები ზუსტად, რომელსაც განვითარება უნდა სპორტის და ადგილობრივი მოთამაშეების. და არ გააჩნია დარს ტრადიცია ამ ხრივ, არც აბსოლუტურად. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ბიუჯეტის ესე მქონე გუნდები არიან და ლიგა, მაინც ორზე მეც არ უშვებენ ჩინეთში, რომ ადგილობრივი განვითარდეს. და ბოლოსა ჩვენი გადაცემის დასასრულს არ შეიძლება არ კითხოთ უშუალოდ სუპერლიგა რეგიონებში გატანა და პრაქტიკულად აი ნამდვილი ნუ ნახევარ პროფესიული სტატუსის მიცემა, იმიტომ რომ იქ საბედნიეროდ უკვე ძალიან აქტიურად ჩააბიდა ეს მხოლოდ და მხოლოდ არის აი თქვენი ძალისხმევით მოხდა რომ ჩაება ადგილობრივი ხელისუფლება როგორც გამგებლები ისე გუბერნატორები ხო სხვანაირად გუნდს და აი თუ გვაქვს უახლოეს მომავალში რაიმე მოლაპარაკება სერიოზულ სხვილ კომპანიებზე უშუალოდ გარდა იმის რომ თავად ნაკრებს ხავს აი პროფესიული კლუბები იქ რაც ევროტურნირების ყველა სპეციალისტი უსვავს ხას რომ მინიმუმ სხვა შორის თქვენც ამბობდით ვიქტორიც უსვავდა ხას რომ მინიმუმ ორი გუნდი გვინდა ევროტურნირებზე ეს არის თანხებთან დაკავშირებული ყველაფერი თანხებთან თუ კერძო პიროვნებებმა არ გამო არ დაინტერესდა და არ გამოთქვა სურვილი ამაში ძალიან ძნელია რომ ყველაფერში მთავრობას მოთხოვო ვერში დგომა კი რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა რომ უკვე ამხელა თანხას ხარჯავენ და მაინც არის წარმატება რა თქმა უნდა ამის ხარჯზე აქ უკვე კერძო პირები უნდა დაინტერესდნენ როგორც სხვა ქვეყნებშია და ალბათ ეგ არის ერთადერთი გადამრჩენის შანსი იმისა რომ ევროპა მაგრამ სამწუხაროდ მათი დამოკიდებულება დიამეტრალურად განსხვავდება დიდი ნაწილის განსხვავდება ხო ჩვენ ახლა ბევრი მე მაბადოთ აქ აი დოჩანაშვილს როა გუშუალოდ კინოს და თეატრის ის დიდებული ის არა კინოს და თეატრის კი არა კინოს და ხო კინოს და თეატრის რა განსხვავებაა და რითი რატო კინოზე რატოა პოპულარული ბიჭო დაფინანსებული კონკურენტია აი ესე გვემართება ახაც და ყადაღებული ფუტბოლი არაფერს არ ვერჩი მაგრამ ფანატიკური სიყვარული ფუტბოლის ის რომ შეიძლება თუ კი სადმე რამე თანხა მოიძიო და 90% იგი წავიდეს აგეთ რაღამ ჩება ხო რა გამოდის რომ იმის ხარზე ეს ყველაფერი მოსმო და გავანადგურო და იმიტომ რომ არ შეგელაპარაკება რომ არა იცი რაღაცა მქონდა და ფუტბოლში ჩავდე სადაც მიდიხ ამას რაღაც ცოტა სხვა ხო არ გონია თო საგანომდებლო დონეზე ჭირდება რომ გახდეს მათთვის კარგი გაგები თუ ამბობ მომგებიანი მატერიალურად თუ არა თუგნებობ და ის სხვადასხვა მიმართულები და კუთხე რო ეს საკითხი ამუშავდეს. თორე იმიტომ რომ ეს არის რა მოჯადოებული წრეა, რითი ციცხები ისე ვიქმედი ხა. ეგრეა, ხო? ესე სამწუხაროდ. ბატონ ნიკოლოზ კიდიშვილი გახდა ჩვენ დღევანდელი აცემის სტუმარი, გამოჩენილი ქართველი გალბურთელი და საგალბურთო მოღვაწე. რა ვიცი რა. არ ეხა ამაზე დინამიური თამაში და ლამაზი რო არასებობს, ეს ჩემი მოგონილი არ არის და ვისაც ოდნა გქონია გალბურთა შეხება და ვისაც არ ქონია იმ ის კატეგორიას ვიცი რომ მეტახმება, იმიტომ რომ იმ ანთებულ სახეებს გუში რო უყურებდი, ეხა ფალცინ მიდგა და ის. ეხა მოკლე ინფორმაცია და ამით დავამთავრეთ. 29 აპრილს ფილიპინებში გამართება წილის ხრა, აქ საკმაოდ რთული სამსაფეხურიანი ეტაპია, ორი ჯგუფური ჯერ და მეორე უკვე პლეიოფი მე-4 ფინალიდან 32 გუნდი. სხვა შორის აქვე რო კი და 32 გუნდი ეს პირველ ეტაპზე მე გადის 16 აკას მეორე 6 გუნდი ჯგუფში არა ისე 4-5-ია ისე 4-5-ია მეორე იქიდანაც 2-2 გადის და მე ნიკოლას მე-4 ფინალი ეხა ისეთი ბედი გვაქვს დავით რო პირდაპირ Dream TV ამოგვივა მე მგონი Dream TV ამოგვივა ამოვიდეს იყოს ხალ ბირჩევია ეგეც ისტორიაა უკვე მაფიოს კარიოლოს ნახოს Dream TV ნამდვილად ბირჩევია რა ო ის მაფიოს ხო და ის დაუმთავროთ სენსაციით რომ 40 და ბოლო 40 წლის მანძილზე პირველად ვერ მოხვდა მსოფლიო ჩემპიონატზე უდიდეს გალბურთო ტრანსფერების კონე არგენტინის გარეშეა და დარჩა დღეს დილით არგენტინა დარჩა. დაამთავრე ჩვენ დღევანდელი გაცემა ნიკოლა ჩვენ კიდევ არაერთი შევხვდები წარმატებები რასთავარია მაქსიმალური ყურადღება და სიყვარული გალბურთს და მერწმუნე ჩვენ გაგვაჩნია ცოცხალი გენეტიკური რესურსი იმის რომ ქართული გალბურთი ძველი დიდების წვერვალზე ავიყვანოთ. წარმატებები